ფილმი ტიტანიკი, იცით? ტიტანიკში ლეონარდო დიკაპრიოს მონაწილეობა არ უნდა მიიღო. იცოდით? როლზე იყო დანიშნული რივერ ფენიქსი, ახალგაზრდა უნიჭიერესი მსახიობი, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა ჯონი დეპის ბარში. იცოდით ეს ამბავი? ლეონარდო დიკაპრიოს ბარში იყო, ჯონიც ბარში იყო და ისინი კარგი მეგობრები იყვნენ. დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. ოცდაათიანებში ჯონი დეპს ჰქონდა ბარი ვაიფერ რუმი, სადაც იკრიბებოდნენ ძალიან ცნობილი პიროვნებები, მართავდნენ კონცერტებს და მართლაც VIP ადგილი იყო. The reason the Viper Room became a haven for famous people is because of how protected they felt. There was definitely a sense of like, if you could just get inside, you could let your hair down. There were just fame spraying, like everyone was sneezing fame all over each other. It was just a lot of famous people. And they were all cool, and it was like we were all in this room together and we just got to hang out and talk. Inside the Viper Room was very insular and very protected. მათ მოხვედრა საკმაოდ რთული იყო და რივერ ფენიქსი ერთ-ერთი წარმატებული მსახიობი იყო იმ პერიოდში. სხვათა შორის ის კიანუ რივზის საუკეთესო მეგობარი იყო, როლშიც ერთად იყვნენ, როგორც მახსოვს. ხშირად ხდებოდა ჩხუბები, კამათები და ეს ყველაფერი ჯონის ბრალი იყო ძირითადად, იმიტომ რომ ის მაგ პერიოდში იყო ბუნტისთავი. მაგრამ სამწუხაროდ რა დატრიალდა იმ დღეს, იმ საშინელ დღეს. ფენიქს რივერი იყო, რა თქმა უნდა, სრულწლოვანი იმ პერიოდში, როცა ბარში დადიოდა ამ ბარში და მისმა ძმამ და დამ სთხოვეს, რომ წაგვიყვანეო, თან მას ბოლო გადაღების დღე ქონდა და მასაც დასვენება უნდა და ფენიქსი არ სვამდა, არ ეწეოდა და ჯანსაღი ცხოვრების რითმით იყო დაკავებული და ასევე პოპულარობას უწევდა ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრებას. სამწუხაროდ ის გარდაიცვალა ნარკოტიკების ზედმეტი დოზით მიღებისგან. ეს უკვე კითხვით ნიშანს აჩენს, რადგან პიროვნება, რომელიც ჯანსაღ ცხოვრებას უწევს პოპულარიზაციას, წარმოუდგენელია ნარკოტიკს იღებდეს. სხვათა შორის ჭორებსაც ყიდნენ, რომ ეს ბიჭი თავიდანვე იღებდა ნარკოტიკს. თუმცა, გარდაცვალების მერე ექიმებმა დაადასტურეს, რომ მის ორგანიზმში მას საერთოდ არ ეტყობოდა, რომ იყო ნარკოტიკის მომხმარებელი და იმ წუთებში ჰქონდა საკმაოდ დიდი დოზის ნარკოტიკი მიღებული. საკმაოდ ბევრი იქ მყოფი მისი ახლო ადამიანი ამტკიცებს, რომ მას ჩაუყარეს ნარკოტიკი სასმელში, რაღაც ყავაში თუ რაღაც ისეთი სასმელი დაასახელეს, რომელიც უალკოჰოლიც იყო. ზედმეტ დოზა ჩაუყარეს, განზრახ მკვლელობა იყო. თუმცა, უმეტესობა ესეთვლის მის გარემოცვაში ვინც იყო და მისი ახლო მეგობრები ეგრეთ თვლიან. მგონი კიანუ რივზიც ეგრეთ თვლის დღემდე და რაღაცნაირად არ მხვდება ხოლმე კიანუ რივზის და ჯონი დეპის საერთო სურათები, ახალი მათი კონტაქტები არსად არ ჩნდება. ვის გადადაც იღებდა ფილმში მონაწილეობას რივერ ფენიქსი, ის სიკვდილის ფორმით დადასტურებდა, რომ რივერ ფენიქსი მოკლეს ჯონი დეპის ბარში და ეს ყველაფერი იყო დაგეგმილი. სხვათა შორის ლეონარდო დიკაპრიოსაც ამბობენ, რომ გათვლილი ჰქონდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როლი მიიღო ტიტანიკში, რაც ცოტა ჩემთვის ცოტა ისეთი არარეალური არის ფიქრობა, არ ვიცი რატო. და სამწუხაროდ ესე თვლიან, რომ კონკურენტი მოიშორეს. ეს სამეული ვინც იყო, კონკურენტი მოიშორეს, საკმაოდ ძლიერი კონკურენტი რივერ ფენიქსის სახით. მას ბევრი და-ძმა ყავდა, მისი ძმა დღეს უკვე ძალიან პოპულარული პიროვნებაა. როცა ფენიქსი ბარში ცუდად გახდა, თურმე ამ დროს ბარიდან გაუგდიათ და
უკვე ქუჩაში იყო ძალიან ცუდად, ანუ ქუჩაში უკვე სიკვდილისპირას იყო, როცა მისმა ძმამ დარეკა სასწრაფოში. და მისი ძმის ზარი დღემდე არის ჩაწერილი. საშინელი მოსასმენია. How old is he? He's 23. Stay on the line with me and calm down a little bit, all right? Yeah, I'm calm, but he's having seizures. Get over here, please. You must get over here, please. Okay, take it easy, okay? Okay, now I think he had Valium or something. I don't know. Please, because he's dying, please. მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ იმის მაგერად ხალხი დახმარებოდა, კლუბიდან გამოაგდეს. ანუ იქ რო არ გარდაცვლილიყო. საშინელებაა. აი საშინელებაა. მისი გარდაცვალების მერე ჯონი დეპი რატომღაც გაიქცა საფრანგეთში, 1 წელი გაატარა საფრანგეთში. საკმაოდ ბევრი საინფორმაციო წყარო ამბობს იმას, რომ ჯონი დეპი მის დაკრძალვაზე იყო. თუმცა არსებობს წყაროები, რომლებიც ადასტურებენ სხვა თემას, რომ ჯონი დეპს ხელი არ შეუწყია გამოძიებისთვის და ჩუმად მისთვის გაიბარა ქვეყნიდან და რატომღაც დაკეტა კლუბი და მთელი ამბები. ნუ მოკლედ, ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი რო სუბთა ყოფილიყო და ეს ყველაფერი რო სიმართლე ყოფილიყო, ბოლოს და ბოლოს გამოძიებას ხელს შეუწყობდნენ და ბარში გამოძიებლებს მის თავის დროზე შეუშვებდნენ, რადგან რამოდენიმე წყარო ამბობს იმას, რომ ბარი თავის დროზე არ გააღეს და ყველაფერი დაასუფთა შინით რაც იყო. ანუ ჭიქები, ყველაფერი აბსოლუტურად. რადგან ნუ კარგი გასაგებია, რომ მაგ ბარში განსაკუთრებით მაგ VIP ბარში იქნებოდა საკმაოდ ბევრი ისეთი წამალი. ნუ ხო ხვდებით? დიდი ალბათობით ყიდვა-გაყიდვაც იქნებოდა, მაგრამ გამოძიებას ხელი არ შეუწყეს ფაქტის გამო და შესაძლოა, რომ დღემდე არ იყვნენ დამნაშავეები დასჯილი. ეს თქვენი გადასაწყვეტია, შეგიძლიათ თქვენ თვითონ მოიძიოთ ინფორმაცია უფრო დეტალურად თუ გაინტერესებთ ამ ბიჭისა და ჯონი დეპის და ლეონარდო დი-კაპრიოს შესახებ. შეგიძლიათ თქვენ ჩაეძიოთ თუ გაინტერესებთ გამოძიების დეტალები, ჩვენებები, ყველაფერი აბსოლუტურად. მე პირადად დავინტერესდი და დღემდე უყოყმანობ, არ ვიცი რა ვიფიქრო. არ მინდა რომ ცუდი ვიფიქრო, მაგრამ თან რაღაცნაირად ვერ ხვდები. ეს თქვენზეა კონკრეტულად, თქვენ ხართ აზრის გამომდანი. Amber. ჯონი დეპის სასამართლო გახსოვთ, სასამართლო პროცესი ლაივში რომ მიდიოდა. Based on the accusations that she brought. I'm sorry, I wasn't talking. Is that all right? You'd answer my question. We'll take a look at the next element. Thank you. As long as you're happy, sir. You didn't want her after. You wanted to control her career, correct? Objection compound. That's patently untrue. It's a great guess. All right, yes, I'll sustain the objection. Next question. Sorry. We can read that right? თელ სასამართლო პროცესს ვუყურე ლაივში ხალხო. საათობით ვიჯექი. თუ ოთახიდან გავდევდი ხმას უწევდი და სხვა ოთახში ვუსმენდი. ეხლა არ მითხრათ, სხვისი პირადი სიმღერა თუ გაინტერესებთ. აი ესეთ რაღაცები. ძალიან გთხოვთ, არ თამიწეროთ, რადგან ჯონი დეპის შესაძლებელია ითქვას ფანი ვიყავი და ძალიან მომწონს მისი ფილმები, განსაკუთრებით პირატები. ხო, სხვათა შორის ძალიან ცუდად იქცეოდა ფილმის გადაღებებზე. ძალიან ბევრი ფაქტი არის დაფიქსირებული. საკმაოდ ბევრმა თანამშრომელმა, ვისთანაც იღებდა ფილმში მონაწილეობას, განაცხადეს, რომ ჯონი ძალიან უხეში და აგრესიული პიროვნება იყო მათთან. ნუ ესეც საკამათო თემა არის. ვის როგორ, ხო იცით? ნუ მოკლედ, სასამართლოსთან დაკავშირებით რა მინდა რომ განვაცხადო. არავის ხარის დაჭერას არ ვაპირებ, არც ქალის და არც კაცის. ფაქტია, რომ ეს ქალი, Amber-ი, საკმაოდ ხშირად ცემდა მის ქმარს ჯონის. ამცირებდა და პასუხი მიიღო. იმის მაგერად, რომ გაჩუმებულიყო საერთოდ და გამქრალიყო მის ცხოვრებისგან, მისი ცხოვრებიდან, პირიქით ჯონი დეპს უჩულა იქით ძალადობაზე. Amber-ის ესეთი დაზიანებული სახე დადგმული ყოფილა, რადგან მისი მეზობლები
ხალხი, რომელიც მის კორპუსში ცხოვრობს და ასევე ერთ-ერთი მეიკაპ არტისტი, რომელიც მას ემსახურებოდა, ამბობდნენ, რომ არანაირი დაზიანება იმ პერიოდში ემბერს სახეზე არ ჰქონია. და ეს ყველაფერი მაკიაჟი იყო. თუმცა ნასვამი ჯონის ვიდეო არ მომწონს, როგორ ყვირის და როგორ ლეწავს სამზარეულოს. Nothing happened this morning, you know that? საკმაოდ ცუდი საყურებელია, მაგრამ იქიდან გამომდინარე თუ რო ქალი ისე ცემდა თან თითიც წააწყვიტა, ნუ მაინც იბრძოდა ქალბატონისთვის. სხვადასხვა მის კუნძულს, რომელიც ჯონი დეპის საკუთრებაშია, სანაპიროს ემბერის სახელი დაარქვა და ზუსტად იგივე კაფე ააშენა, რომელიც მათ საერთო ფილმში იყო რომის დღიური. ზუსტად იგივე კაფე ააშენა. წარმოგიდგენიათ, სანამ ხელს თხოვდა. და სხვადასხვა ემბერს მის ცოლს ყავდა ცოლი. სანამ ჯონის გაყვებოდა. და იმ ცოლსაც სცემდა. ანუ იმ ცოლზეც ძალადობდა, წარმოგიდგენიათ? ანუ ყველაზე ძალადობს ეს ქალი. მართალია ქალია და მე ქალზე ცუდის თქმა არ შემიძლია და არც ვიტყვი შესაძლებელია რომ ეგეთი მკაცრი რაღაცნაირი ხასიათი და დამოკიდებულება ქონდეს ადამიანს. არსებობენ ეგეთებიც და თუ არ გსურს ეგეთ ადამიანთან ურთიერთობა, არ უნდა იყო ეგეთ ადამიანთან. ანუ როცა მაგალითად ჯონი პირველად როცა იზადა მასზე ცოლმა, ნუ მოუთმინა, არაფერი არ უთხრა, ყველაფერმა ისე ჩაიარა, როგორც ვითოც არაფერი და საბოლოოდ მივიდა იქამდე, რომ გაიღვიძა და თავისი საწოლის გვერდით საწოლში ნახა ეს. ამ დონემდე მივიდა. თუმცა ცოლი აღნიშნავს, რომ ეს უბრალოდ ხუმრობა იყო და ეს იყო ძაღლის. ძაღლი ყავთ პატარა, ყავდათ ძალიან პატარა ძაღლი, აი ეს. და ეს ძაღლი როგორ ეს? მე არ ვიცი. ისევ უყურებდი მათ სასამართლოს, თითქოს რაღაც ტელეშოუ იყო. და ემბერს ცოტა ზედმეტი მსახიობობა მოდიოდა ზოგჯერ. I wanted to change my locks. I wanted to change my locks. I wanted a good night's sleep. რამოდენიმეჯერ იმას დავფიქრდი, რომ ეს ყველაფერი დადგმული ხო არ იყო პიარისთვის. შესაძლოა. თუ იცით რომ Marilyn Manson. მერლინი ოღონდ ეს. ამის მეგობარი არის ჯონი. რაღაც ფაქტები არის, რაც მაფიქრებს ჯონი ჰოლივუდის როკმენი იყოს რაღაცნაირად დაკავშირებული შაუბნელ ფაქტებთან. დასკვნა თქვენთვის მომედია, თქვენ გამოიტანეთ დასკვნა. რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ? იცით რა? მე დღეს არ მისაუბრია, სად დაიბადა ჯონი? რამდენი წლის არის ეხლა? ვინ გაზარდა? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან მარტივი მისაგნებია ვიკიპედიაში. შეგიძლიათ შეხვიდეთ და წაიკითხოთ, თუ გაინტერესებთ. აი, ის ინფორმაცია მოგაწოდეთ, რაც ასე თუ ისე საყოყმანოა, რასაც განიხილავს ინტერნეტი და რაც შესაძლოა საქართველომდე, ქართულ აუდიტორიამდე არ მოსულიყო კონკრეტულად ეს თემები, განსაკუთრებით რივერ ფენიქსის ამბავი არის მართლა ძალიან მძიმე და შოკის მომგვრელი, განსაკუთრებით თუ ჯონი არის ამ ყველაფერში გარეული. სამწუხაროა, თუ დამნაშავე არ დასჭილა. სამწუხაროა. ეს იყო დღევანდელი ვიდეო. დიდი ბოდიშით რომ მოკლეა. ვეცდები რომ შემდეგი ვიდეო იყოს ვრცელი. რადგან საკვებს რო აიღებთ, ის საკვები ბოლომდე დაასრულოთ და ვიდეოც დასრულდეს. თუმცა შესაძლოა სწრაფად მიირთვათ და არ ვიცი.
რამდენი გამომწერი მყავს უნდა ნახო. ხუთას 57 გამომწერი მყავს. ვაუ. მიხარია. 557 გამომწერი მყავს. Yay! და აუ, დამავიწყდა იმის თქვა, რომ გამოიწეროთ უნდა ჩემი არხი.